누가 삶아먹기도 누가 삶아먹기도 빨리야 들어 아예 오 라수 아 라수 아우스 내가 소리 들려서 내가 사장님 걸 다윗이 했다니라 스케다오 왜 없게도 마다리 아이 만다리 아이 만다리 오고 셴 아게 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 괜찮아도 아게 아게 셴 찐아 아게 취미 됐다 가모야 가모야 시작해 아 위치 좋다 이마스 나게 나게 바로 이마스 개운해 비가 소 아마세 라지가 네 진짜 사촌가 개운해 비로 위치 지마 시야 소리 좀 오빠 가이치 가우티 누흐마우 배우 요차카 아시 마투나이 아이 뭐 수아라 세우 조차해도 이미도로 제일 그마다 이제. 아이. 쇼. 미디. 쇼우. 아우 람프 에스티 차 앞으로 가네요. 헬리 아미게도 신가다 이게 뭐지? 신들 트리안이 스미르 투모고스니 레코드 가이. 아이야 또 가이 아가차. 에 스카즈 메트롱 나이스. 아랑고니야 메티. 야케니 씨 사촉이 가우체레 다 로모 에그레베 타우시 야고피. 투 아무드라베 사촉. 아라 메시 스코만. 가이치 에츠 야가서. 아라 가미츠기도 메시. 아라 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 다우스 아라 아라. 아이 할로. 아라 아타르 다이글레 바타타. 오호. 아이. 추럼 크와. 또. 아이 그럼 에사모 마체. 아이 찐 찐 찐. 찐 찐 찐 찐. 에카로. 다이 포트라 다이. 다이글레 바이. 아마즈 마가리 아이 추럼 야세. 아. 야, 미스 아마즈 웨리 깁스. აი ეს გძელი მიონი იმას. გოგი. აა, საინტერესოა, ხო? საჩო გიგინა ეგ. აი გავიდა უკვე. არ ნუ ამოძრავე, მაგას რა მოძრავე, არ მოვა, ხო? ეგ გააჩერე. შეხა წეს შეკე უნდა წამოვიდე. აი შეძირში. ოჰო, რა წაიღო ბიჭო. აგი აგი ოდა ოპ ოპა გამოიწეთ ნაბი გამოიწეთ რო ხედავს ეგრევე გამოდით აქ რა ამოდით ზევით ზევით ამოდით რა ერთი კაცი დარჩის ნაპირზე და აპარაკი არ უნდა ვაფშე წყნარად ერთი კაცი ჩავა და всё გაატრიპინა აიღალ თავით ვარა მოვაწევინა რა და ერთი თავი ამ უნდა მოვაწევო ჩაის მე რა გაიცი აი ო მარა კარგი ხარ კარგი ხარ ჩემი დავა შო აბა არა არა შეთო მაგითო ვერიზავ ო სხვა არ არის და რა მოდი რა იმით ვსადოთ ისე ვიმსაჩოკით რა. შეთქვა მაიკა, მაიკა. შენ საჩოქს რო ამოძრავე, არ შემოვა, შანსი არა. წალში გააჩერე. ამორია. ამორია, აბა. თან გაიგე და ქვეყნას. ეგ მაიკა მეკონი ძალისეთი. მეში. არა, ეს ტიტული და დიპლომა სტარიკი. აა გატეხო მაგით. მოკლია რა. პატარა ყელი. აი რა გამოიყვანე ნაპირზე პირ რა შეიძლება? არა. ცნება გასო ამოიყვანო ბორბლები კი არა. ხო. აი შენ აი ხა უკვე
აი ხა უკვე მანდ უნდა იყო და თავში შეაყოფიო, აი მოიცად. აი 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 ნახე, აი ნახე. ისკენა. ოპა. აი და მეორე საწესო კიდე აქ ნაჩაური. არგი ნახე. აი და აი 2 კილოზე და 3 კილო. დავხელე გიგანტებზე კი არა. ჩააყოფნე ლიჟბი თავ. აი გაგლიო გამიშვი. აი ხლა ამოვა შენთან გააჩერე საჭო სადოკი. ხედავ, დაი, ხედავ, სალო თვალებია. თავს აი ნახე რა რა ხედა ადგილას მოვიდა, აი მანდ უნდა ერთიო. თავს წვანე მაიგა რო გაცვი. მეორე საჭოპი. აი და ბრა. აი ნახე შეხედე. დაღლილია. დაღლილია ბრა, დაღლილია უკვე, შევა. ქვეფში, ქვეფში არ გაი. ვი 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 ვი. უკვე დაღლილია და. აუ, რამდენი ვარ და რავი საჭოპია უკვე. ძელტარიანი თო. აი, წაიღე საჭო. აი, მოდი. აი, იმას უკვე. მოვა აქვი მე. მოვიდა. მოც მიდი, მიდი. არა, მოდი წადე მაგ. ები, აი, და აი. წამოვიდა, წამოვიდა, წამოვიდა. ნელა-ნელა და გავხანე. აი მენა შედია ბრატ რა. ე უფევი. ვიტო ვიტო ვერა. ისინი ამ. ვევით გაძურა რა. ამითაც რომ. აბა ვინ იძახო, ვინ მოკიდებს ამას? აი მიეც ერთი იქიდგეს რა. ერთი კაცი მან დიდგეს რა. მაგ საჭ რო გააჩე, რო გააჩე რომ მაშინ შეგიძლია. თუ ამოძრავე არ არსებობს არ შეო. აჰა. თუ ისე გაიწიე თუ აქ ვიმოძრაო რა. მიდი, მიდი. ოკა, ეგარი. გამოწე, გამოწე. გამოწე, გამოწე. ეგარი, არ გაიგე. სალხო, სალხო, სალხო შეკეთე. ეგარი. გამოწე, ეგარი. გამოწე. გამოწე. აი, ეგრე გამოწე. სეთკენად გამოწე. სალხო, ძმა. სალხო, გრიტი. აო, ძმა. გაჭდა გრიტი. რამე კილოიანი იქნება. აო, სასწორი ვისაგე. ეს იქნება ძმაო. აბა, სასწორი რა. რა იქნება რა, რო ადამიანი. კი, კი, კაცო, კი. ახერ. რა ქვია მთებს? ეს არის ბელიამური. აუ, გვატყალებს ის. ბელიამური. ტალში არ ჩაგიყვანე. აი, ეგრე, აი. სადა გადაკლა. დაიკავე? აჩა. ა? რა გაიცი ფერი სურათი? ამენ, ისე შემასაჭო. სასორი არა. აგარია. აკმა, ყველაფერი. აა, ტელევიზია რა თვალსაჩინო. იო, ერთი გადაფიქე. ტელევიზია რა თვალსაჩინო. იო. ბიჭო, ბიჭო. ასა და ასა. იმის ბიჭო ეკლა ეგ. დავე. ოჩა გამოსული და ფუტბოლის გელადო. ე, მოცა არ გამოგიწოს, შე მაგიდონ გაუში რო. აუშო. ეს 19 არ იქნება რა? უნდა იყოს. ეს 10 კილომდე უნდა იყოს. ანკესი რომ ეს არის? აგარი და დაატრიალე ცოტა. გიდა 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 გიდა. კარგია, კარგი. ისო დააწვნე იქ ბავშვი. გაუშ. გაუშ. რა, რა ზეკო? რა ყუთი ამოიდე, ხელა უფრო უკეთესად აიქე. დიო, გადაგვიგე სურათი რა თქვი. კიდე ესი. ჩაგო კარტოშკა. აძმო. არიგიო. აუ, ვასო, საუ. აკა, აღარა მომიშვენ ესენი. ეტოსე იჭიეო. ადი და გიო. შეოზმა. აბა, ერთი აუწოლო. დიო, ეგ არის. დააბაუზე მან.